გამარჯობა. ჯეთინ გურჯი მოვედი. ჩამოყ ფილისო, შენ გაგიმარჯოს. აი ეს დამოკიდებულება მაქვს. თუ თქვენ 50 წლის მერე იცხებით. ცოცხალი. ამერ შემატყობინე. უკრავენ თუ არა ჩემ მუსიკას. It's like wine gel. Mm-hmm. But it's a history, the heritage of Georgia. Chikanka, you know what is chikanka? I don't know. Oh, good. Heartful, how you must have to be.